ენდიაის კვლევის შედეგების გამოქვეყნებიდან რამდენიმე საათში ნაციონალური მოძრაობა სასწრაფო წესით ასაჯროებს შიდა კვლევის შედეგებს, რომლის მიხედვითაც ხვალ, რომ არჩევნები იყოს მმართველ პარტიას გამოკითხულთა 57% აძლევს ხმას. ამის პარალელურად დღეს კიდევ ერთი კვლევის შედეგი გამოქვეყნდა, ამჯერად ოქსფორდის უნივერსიტეტის კვლევის ცენტრის სახელით, რომელშიც უკვე ქართული ოცნება ლიდერობს. ნოდარ ჩაჩუა ისაუბრებს ვრცლად ურთიერთსაწინააღმდეგო შედეგების შესახებ. ნოდარ, ვინ შეასრულა ეს კვლევები და რატო ასეთი სხვაობა შედეგებში? დიახნათია, როგორც ჩვენ უკვე აღნიშნეთ, დღეს რამდენიმე კვლევის შედეგები გამოქვეყნდა. გარდა ენდიაისა, პირველი კვლევა ენდიაის გამოქვეყნებ ენდიაის კვლევების გამოქვეყნებისთანავე უკვე გამოქვეყნდა ნაციონალური მოძრაობის შიდა კვლევები, რომელიც გრინბერგმა ჩაატარა და ამ კვლევების მიხედვით ხმების რაოდენობა, ანუ საზოგადოების აზრი ასე გადანაწილდა ხვალ, რომ საპარლამენტო არჩევნები იყოს. ნაციონალური მოძრაობა 57% დაიკავებდა, ქართული ოცნება 31%, ქრისტიან დემოკრატები 4%, ლეიბორისტები კი 1%. ეს არის გრინბერგის მიერ ჩატარებული კვლევის შედეგები, რომელიც თავად ნაციონალური მოძრაობის დაკვეთით არის ჩატარებული და ასევე არის მისივე ამ პარტიისვე შიდა კვლევები. ჩვენ გრინბერგის ოფიციალურ გვერდზე კლიენტთა სიაში ვკითხულობთ როგორც პრეზიდენტ მიხეილ სააკაშვილს, ასევე გიგი უგულავასაც. რაც შეეხება მეორე კვლევა, ოქსფორდის კვლევის ცენტრის მიერ გამოქვეყნებული კვლევა, რომელიც ცოტა მოგვიანებით გამოქვეყნდა და ეს არის მხოლოდ ნაწილი ამ კვლევისა, სრული შედეგი იქნება უკვე ორ კვირაში, როცა საერთო რაოდენობა, ანუ საერთო შემოსული ხმები დაჯამდება და აქ შემდეგნაირად გადანაწილდა ხმები ოქსფორდის უნივერსიტეტის მიერ ჩატარებულ კვლევაში. თუ ვის ენდობით ყველაზე მეტად, 43% მიიჩნევს, რომ ქართულ ოცნებას ენდობიან, ხოლო 30.7% კი მიიჩნევს, რომ ნაციონალურ მოძრაობას ენდობიან. რაც შეეხება საპარლამენტო არჩევნებში, ხვალ, რომ საპარლამენტო არჩევნები იყოს, ქართული ოცნება 40%, ნაციონალური მოძრაობა 29%, ქრისტიან დემოკრატიული მოძრაობა 17%, ლეიბორისტული პარტია 0.7%, ეროვნული დემოკრატიული პარტია კი 0.3%. ეს არის ოქსფორდის კვლევის ცენტრის მიერ ჩატარებული კვლევების ნაწილი, როგორც უკვე გითხარით, უკვე სხვა დანარჩენი დაახლოებით ორ კვირაში გახდება ცნობილი და გამოქვეყნდება. პადლობა პოლიტიკურ პარტიათა რეიტინგებსა და გამოქვეყნებული კვლევების შედეგებზე ნოდარ ჩაჩუა საუბრობდა.